ბატონო, სასა თქვენს გამონა თქვენზე იყო საუბარი ჰომოფობიურზე, რომელზეც ბატონ ბიზნესებს დაუსვეს კითხვა და მან თქვა რომ შესაძლოა ბოდიშის მოიხადოს, თუკი ეს ასე არ ვიცი. თუკი ეს ასე არ ვიცი და თქვენ ასალა-დასალადან ინტერვიუში ამასთან დაკავშირებით ალიაში მე ამოცულავი პასუხი გავიწერე. რო გითხრათ? გაიგე. არ გითხრათ ეს? თავიდან ბოლომდე კიდევ გავიმეორე. შეიძლება? კი ბატონო. ალიაში ამოცულავად გავიწერე. ბოდიში ამოსახლები მოვიხსნი და თუ არა ამოსახლები ბოდიში არ მოვიხსნი. ანუ არ გითხავთ თქვენ ასეთი გამონაცხადი? არ გითხავთ ბატონო ესე თქვენ? არ გითხავთ? ბოდიში იმას და ყველაზე დიდი ვაჟკაცობა. გითხავთ? ანუ არ გითხავთ მაგას გეკითხეთ. დიახ. ჩვენ სახალგაზრდობაში, ჩვენ სახალგაზრდობაში ცოტა სხვანაირი სახელებს აღმოვიდნენ ამას თუ იმას. რადგან მე იმას ვიმოვიხსნა. არა, არა. არა, ბატონო მიხსნა. არა, უბრალოდ შეიძლება მე ვერ შევარჩი ლაპარაკის კაი კაი ხო ლაპარაკა ცოტა ეს თემა არის ჩვენთვის. საერთოდ ყველაზეა შეგვეულობა მედიცინური ფილოსოფიისკენ ვერანი ვერასწორ გასავლეს თუ სწორად არ მომდა ვერ საუბარი. არა ხომო სექსუალიზმი და ეს ცოტა ახალი კიეჭია არა ასე ჩემი გუნდისთვის მასამი აგრესიული დამოკიდებულება შენ ფინოლოგია შეაქვს პრობლემები ახალი კიეჭია და ზოგჯერ ისეთი როს მოარობე რომელიც არ არის შეაკუთვნილი მეტი პრობლემა არ არის ბატონო აი ეს არის შენ რა გავამაყი მე ინსპექტორი მოვატეოზი სადაც ესეთი ადამიანები ძალიან ბევრი იყვნენ და ერთი თუ მოვა ვინმე 16 დიდარვა კინოსტუდია ქართულ ფილმში ხელოვნებაში და სპორტში ერთი თუ მოვა რომ მე რამე ან გამეჩაგროს ან ხელი გამერკა ან არ ღებულობდი ან რაღაცაში გადავიდი ესეთი ადამიანი თუ მოვა რატომ უნდა შევია დაქვია ესეთ თემებს რატომ აგურებდი იმიტომ რომ ჩატრიანზე ეს ყო ახლა ვერაფერს ვერ მაქვს ესე შევიდოთ ესე